თბილისში სარკინიგზო ტრაგედიის შედეგად დაღუპულების საქართველოს რკინიგზის თანამშრომლები არიან. ორივე მათგანი გეგმიურ სამუშაოებს ასრულებდა. ფეიქრების მიმდებარე ტერიტორიაზე საგამოძიებო მოქმედებები დასრულებულია. შემთხვევის შედეგად მგზავრები არ დაშავებულან, ისინი დაზიანებული მატარებლიდან უკვე გადმოიყვანეს. სარკინიგზო ავარია შუა დღისას მოხდა. ბათუმიდან მომავალი სამგზავრო მატარებელი სამუშაო პლატფორმას დაეჯახა, რის შედეგადაც საქართველოს რკინიგზის ორი თანამშრომელი ადგილზე დაიღუპა. ინო ჟიჟიაშვილი ჩაგორთვება პირდაპირ ეთერში და გვეტყვის, რა მოხდა დღეს თბილისის სარკინიგზო ლიადაგზე. გისმენი. ფეთი, ამ დროისთვის რკინიგზა ისევ პარალიზებულია, მოძრაობა არ არის აღდგენილი და ასევე გაუქმდა 5-საათიანი რეისიც, მაგრამ შემთხვევის ადგილზე საგამოძიებო სამუშაოები უკვე არის დასრულებული, მათ შორის გადასვენებულია ცხედრებიც. დღევანდელ ტრაგიკულ შემთხვევას ემთხვერპლა რკინიგზის, საქართველოს რკინიგზის ორი თანამშრომელი. ისინი იმყოფებოდნენ სამუშაო პლატფორმაზე და ბათუმიდან მომავალი მატარებელი შეეჯახა სწორედ ამ პლატფორმას, რომელზეც იმყოფებოდა ორი მუშა. ისინი გეგმიურ სამუშაოებს ასრულებდნენ და ორივე მათგანი ტრაგიკულად დაიღუპა. ამის შემდეგ გაჩერდა მატარებელი უძრავად. მგზავრებს 3 საათის განმავლობაში იმყოფებოდნენ ისინი მატარებელში და არავინ არ უხსნიდა თუ რა იყო გაჩერების მიზეზი და მათი ემოციური ფონიც იყო ძალიან მწვავე, რადგან ისინი იმყოფებოდნენ 3 საათის განმავლობაში მცირეწლოვან ბავშვებთან ერთად. დაახლოებით 4 საათზე დაიწყო მგზავრების გადმოყვანა უკვე დაზიანებული მატარებლიდან. ისინი სხვა მატარებელში გადაიყვანეს, რომელიც მოძრაობდა სადგურის მოედნის მიმართულებით. 3 საათზე მეტი არ წავიცით და მეტი არაფერი არ ვიცი. რა ხდებოდა თუ გითხრეს, რატომ არაფერი, რაც გაიგეთ ისია, მეტი არაფერი არა. რა მოხდა თუ იცით? ამარიანა. ამარიანა. რა დავილეცეთ ამ. დღეს. გაჩერებული რამდენი საათი იყო? 2 ალბათ. და რა იყო გაჩერების მიზეზი? ხოცავით. დაშავებული არის შიგნით მე მატარებელში თვითონ. რომელსაც მოხდა ახლობის შემთხვევა. და რამდენი ხნის განმავლობაში იყავი შიგნით ახლობის? ის ჩემის მაგ ამურიო. რა რომელსაც ის მოხდა ხო ერთი შემთხვევა? 13-ში და 10-ში. დაშავებული ხო არავინ არ არის შეგინთ? არავინ არ არის ხო? არაფერი გვითხრეს, არც ინფორმაცია მოგვაწოდეს, დაბნეულები ვიყავით, არ ვიცოდით რა ხდებოდა. უკრაინის საელჩოში პასპორტი უნდა ავიღო და საღამოს უკან დავბრუნდე ბათუმში, მაგრამ არ ვიცი რამდენად მოახერხებ ახლა ამას. ვიცი რომ რაღაც ინციდენტი იყო, სულ ეს არის. ვიგრძენი რომ რაღაცას შევეჯახეთ. მომხდარზე გამოძიება უკვე დაიწყო საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 275 მუხლით, რაც რკინიგზის ტრანსპორტის მოძრაობის უსაფრთხოების ან ექსპლუატაციის წესის დარღვევას გულისხმობს და სწორედ გამოძიებამ უნდა დაადგინოს ვისი პასუხისმგებლობაა დღეს მომხდარი ტრაგედია. საქართველოს რკინიგზა გავრცელებულ განცხადებაში მხოლოდ სამ ძიმარს უცხადებს გარდაცვლილი თანამშრომლების ოჯახის წევრებსა და სხვა თანამშრომლებს. ჩვენ დღეს ცხადდეთ, რომ დავკავშირებოდით ადმინისტრაციის წარმომადგენლებს, მაგრამ მათ ჩვენს ზარებს არ უპასუხეს. ნინო ჟიჟიაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში და ამ წუთებში ხდება ცნობილი, რომ დღევანდელი ტრაგედიის შედეგად კიდევ ერთი ადამიანი დაიღუპა. დეტალებს 9 საათიან გამოშვებაში გაგაცნობთ. ვინ არის